Paperclip, ღია კოდის პლატფორმა, რომელიც ცალკეულ AI აგენტებს ერთიან სტრუქტურირებულ ორგანიზაციად აქცევს. Node.js-ის სერვერი, React-ის UI, რომელიც AI აგენტების გუნდს ორკესტრირებს ბიზნესის სამართავად. ამატებთ საკუთარ აგენტებს, ანიჭებთ მათ მიზნებს და აკონტროლებთ მათ მუშაობასა და ხარჯებს ცენტრალიზებული დეშბორდიდან. ჩამოვთვალოთ მისი ძირითადი შესაძლებლობები. ორგანიზაციული ჩარტები, იერარქიები, როლები, რეპორტინგ ხაზები. აგენტებს ჰყავთ უფროსი, აქვთ თანამდებობა და კონკრეტული სამუშაო აღწერილობა. შემდეგი goal alignment. ყოველი დავალება უკავშირდება კომპანიის მისიას. აგენტმა იცის არა მარტო რა, არამედ რატომაც. შემდეგი cost limits, ანუ ხარჯების ლიმიტაცია. თითოეულ აგენტს ვაძლევთ თავის ბიუჯეტს, თავის ლიმიტს ვუწესებთ და ამ თანხის ამოწურვის შემდეგ წყვეტს მუშაობას არანაირი დამატებითი ხარჯები. შემდეგი heartbeats. აგენტები იღვიძებენ გრაფიკით, ამოწმებენ სამუშაოს და შესაბამისად მოქმედებენ. დელეგაცია მიედინება ორგანიზაციული ჩარტის გასწვრივ. შემდეგი ticket system. ყოველი საუბარი ტრეისირებულია, ყოველი გადაწყვეტილება ახსნილი, სრული tool call tracing-ი და უცვლელი audit log-ი. შემდეგი governance, მმართველობა. თქვენ ხართ დირექტორთა საბჭო, რომელიც განაგებს ყველაფერს და იღებს საბოლოო გადაწყვეტილებებს. ამტკიცებთ დაქირავებას, ცვლით სტრატეგიას, აჩერებთ ან აგრძელებთ კონკრეტული აგენტების მუშაობას. Multi-company. ერთი ინსტალაცია, ბევრი კომპანია, სრული მონაცემთა იზოლაცია. და ბოლო mobile ready, ანუ ბიზნესის მართვა ტელეფონიდანაც შეგიძლიათ. მოკლედ, ეს open source-ი Paperclip მოდელირებს ორგანიზაციას თავისი მთელი სტრუქტურით და სამუშაოებით. ნუ მცდელობა ასეთია. ვერ გეტყვით, რომ ძალიან მაღალი ხარისხისაა ეს ყველაფერი ამ წუთის მდგომარეობით, მაგრამ ყველა გზა ზუსტად აქეთკენ მიდის. ჩემი პირადი კონცენტრაცია და ფოკუსიც ზუსტად ამგვარი სისტემების შექმნა და განვითარებაა. AI აგენტები როგორც კომპანიის მამოძრავებელი ძირითადი ძრავა. ვნახოთ რა შედეგი იქნება მომდევნო თვეებში, მე აუცილებლად გაგიზიარებთ ჩემი მცდელობების შედეგებსაც.